მოგესალმებით. ჩვენი დღევანდელი ლექციის თემაა სამონასტრო ცხოვრების აღმავლობა განვითარებულ შუა საუკუნეების საქართველოში. ნოდარის მონასტერში ჩატარებული არქეოლოგიური კვლევების შედეგების მიხედვით. ნოდარის სამონასტრალი მდებარეობს თეთრწყაროს რაიონში, მდინარე ალგეთის მარჯვენა შენაკად ნოდარისწყლის ზემოწელში. Მონასტრის ცენტრალური ნაწილი, რომელიც დაახლოებით 4.5 ჰექტარზეა განფენილი, საუცხოოდ ნაგების ღუდითაა გარშემორტყმული. მონასტრის შენობა ნაგებობები გრძელდა ვიწრო კლდის პლატოზე, აგრეთვე მის ფერდობებზეა განლაგებული. გათხრებამდე ყველაზე უკეთ მონასტრის მთავარი ტაძარი და სამრეკლო იყო შემონახული. ეკლესია, რომელიც რუსუდან დედოფლის მეფობის დროს ააგებული მე-13 საუკუნის მეორე ეოთხეთში, დიდი ერთნავიანი დარბაზული ნაგებობაა, ჩრდილოეთით მთელ სიგრძეზე მიშენებული ეგვტერით. მისი სამშენებლო წარწერა გვაუწყებს: აეშენა წმინდა ეს ეკლესიაი ხელითა ფრიად ცოდვილისა ჭიჭა ფორიძისათა სალოცველად და სადიდებლად დედოფალ დედოფალისათვის, რუსუდან დედოფლისა და შვილთა მისთა. ეკლესიაში შესასვლელის წინ გვიანდელი კარიბჭის ნაშთია შემორჩენილი. აღმოსავლეთის ფასადის გაფორმებისათვის გამოყენებულია იმჟამინდელი გუმბათიანი ეკლესიებისათვის შემუშავებული სქემა. თითო სამკუთხა ნიშა საკურთხევლის სარკმლის მარცხნივ და მარჯვნივ. დიდი მოჩუქურთმებული ჯვარი სარკმლის თავზე, სარკმლის ქვეშ კი კუთხით დასმული ჩუქურთმიანი კვადრატების წყვილი. ეს და სხვა ჩუქურთმები, მაგათად კარნიზის ღიობების ირგვლივი, მაღალ პროფესიულ დონეზეა შესრულებული. საკურთხევლის წინ გვიანდელ კანკელში ჩატანებული აღმოჩნდა ძველი, ასევე მაღალმხატვრულად მოჩუქურთმებული კანკელის ნაწილები. ეკლესიის აღმოსავლეთით გალავანში ჩართული ორსართულიანი სამრეკლო არის უძველესი დათარიღებული სამრეკლო საქართველოში. წარწერის თანახმად ის 1268 წელს ააგებული. ეს ნაგებობაც მეტად დიდ ესთეტიურ შთაბეჭდილებას ახდენს დახვეწილი პროპორციებით, ჩუქურთმებით და ორი ფერის მოსაპირკეთებელი ქვის კვადრების დიდი გემოვნებით მონაცვლეობით. სამონასტრო შენობებს შორის არის წერამწყვის პალატის, სატრაპეზოს, მარნისა და ბერების საცხოვრებელი სენაკების ნანგრევები. ზღუდის გარეთაც შემორჩენილია მცირე ზომის ნამოსახლარები, რომლებიც მეცნიერთა ნაწილს ნასოფლარად მიაჩნიათ, მაგრამ მონასტრის ცენტრთან ზედმეტად სიახლოვის გამო ჩვენ ისინი სენაკებისა და სამონასტრო საჭიროების სამეურნეო ნაგებობად მივაჩნია. ზღუდის გარეთ ტაძრიდან დაახლოებით 9 კილომეტრზე მდებარეობს მცირე დარბაზული ეკლესია საჟამნო, რადგანაც ის მონასტრისაკენ მომავალი მთავარი გზის პირასა აგებული, ის მგონი ქართული მონასტრებისათვის ჩოულ სამახარებლო, იგივე მისალოც სამლოცველოს წარმოადგენდა. ეკლესია მეტად მაღალი ხელოვნებითაა ნაგები და ჩუქურთმის სტილისტური ნიშნებით მე-13 საუკუნეს განეკუთვნება. ყველა ჩამოთვლილი ნაგებობა მონასტრის შემსწავლელი ექსპედიციის მიერ მეტნაკლები მასშტაბით იქნა არქეოლოგიურად შესწავლილი 1938-1939 წლებში. გათხრებს ხელმძღვანელობდა შუა საუკუნეების ქართული არქეოლოგიის ერთ-ერთი ფუძემდებელი, ბატონი ლევან მუსხელიშვილი, დიდი ქართველი ისტორიკოსის ივანე ჯავახიშვილის კონსულტაციით. მაგალითად, მონასტრის არქეოლოგიური კვლევისას ალაგ-ალაგ შესწავლილი იქნა მისი შესანიშნავად ნაგები თლილი ქვის პერანგით შემოსილი ზღუდე, რომლის საერთო სიგრძე 400 მეტრამდეა. გალავანს გარედან დაახლოებით 8 მეტრის ინტერვალით გაუყვება ნახევარწრიული კვეთის, ზემოთ ნახევარკონუსურად შევიწროებული ბურჯები. კათრისას კარგად გამოიკვეთა ზღუდის ორი შესასვლელი, ჩრდილოეთის მთავარი ჭიშკარი და ჩრდილო-დასავლეთის სოტანი კარნი. ამ უკანასკნელი კარის სანახევროდ დანგრეული კედლების მიდამოს გათხრისას აღმოჩნდა თაღის ნათალი ფრაგმენტები, რითაც ნათელი გახდა კარის არქიტექტურული აღნაგობა. ნათელი გახდა ისიც, რომ კარის საპირეები კაპიტელებით და ჩუქურთმიანი ქვებით იყო გაფორმებული. განსაკუთრებით საინტერესო შედეგებია მიღებული მონასტერში ტაძრის ჩრდილო-აღმოსავლეთით თითქმის მიჯრით მიმდებარე ორსართულიანი შენობის გათხრების შედეგად. ამ შენობას გამთხელი არქეოლოგები სასახლოდ დაღიქვამდნენ, პუბლიკაციებშიც ამ ფუნქციით არის მოხსენებული, რაც იმ ეპოქის კონიუნქტურის შედეგი უნდა იყოს. მონასტრის ატრიბუციაზე რომ არ გამახვილებული იყო ათეისტური გამომცემლების ყურადღება. ჩვენი აზრით, ეს ნაგებობა როგორც თავისი მდებარეობით და ზოგადი აღნაგობით, ისე გათხრების წყალობით გამოვლენილი დეტალების ანალიზზე დაყრდნობით, განვითარებული შუა საუკუნეების მონასტერთათვის ტიპიურ სატრაპეზოს წარმოადგენს. მეორე სართულის კედლები თავდაპირველ სიმაღლებზე მხოლოდ ალაგ-ალაგაა შემორჩენილი. ყველა ნიშნით განლაგებული იქნებოდა საკუთრივ ტრაპეზისთვის მოწყობილი წაგრძელებული გეგმის ოთახი. ის ზემოდან კამარით ყოფილა გადახურული, რომელსაც ინტერიერში პილასტრებზე დაყრდნობილი საბჯენი თაღები შემოუყვებოდა. სართულებს შორის გადახურვა ბრტყელია, კოჭებზე დაყრდნობილი ფიცრისა.
რაზეც ინტერიერის გრძივ კედლებში შემორჩენილი ფოსლები მეტყველებს. მეორე სართულის მაღალი 4 მეტრის სიმაღლის ოთახი ფასადის მხარეს დატანებული ფართო სარკმლით ნათდებოდა. აქედან თავის დროზე შესაძლოა პარალელების გათვალისწინებით ხის კიბით ჩასასვლელი იყო ნახევარსარდაფის ტიპის მარაში. მართლაც პირველ სართულზე ნანგრევებისაგან იატაკის განთავისუფლების შემდეგ გამოიკვეთა შენობის მთელი პარამეტრით შემოწერილი წაგრძელებული ფორმის მარანი, თუმცა ეს სათავსი უთუოდ სატრაპეზო საკუთნაოს ფუნქციასაც ითავსებდა, რომელიც დამრეცი რელიეფის გამო ეკლესიის იატაკის და ეზოს ჰორიზონტის დაბლა მდებარეობს. მასში ერთადერთი შესასვლელი ჩრდილოეთიდან იყო. აქვს ფასადის კედელში გაჭრილი ვიწრო სარკმლები. ეს თავდაცვითი მომენტითაცაა განპირობებული და მარანში საჭირო ტემპერატურული რეჟიმის შესანარჩუნებლადაც. სულ მარანში 16 სხვადასხვა ზომის და დასრულების ქვევრი აღმოჩნდა. ქვევრების პირველი წყობა მარნის სართულის იატაკის კეპრინილი კლდის ქანობზეა დაბჯენილი. ქვევრების ამ გრძივი კედლის გაყოლებაზეა ჩაყრილი ჩრდილო-აღმოსავლეთ მხარეს. მოპირდაპირე მხარეს ქვევრების ჩასაყლად კლდის ამოკვეთა იქნებოდა საჭირო, თუმცა ერთ შემთხვევაში ქვევრის ჩასადგმელი ორმა მაინც ამოუკვეთავთ. ისევე როგორც მგზავს რელიეფებზე მოწყობილ სხვა იმავდროულ მარნებში, ქვევრების პირები აქაც სხვადასხვა ჰორიზონტალურ დონეზეა განლაგებული, ისევე როგორც თვით ქვევრები. აქ საქმე მხოლოდ ქვევრების ჩაწყობის სირთულეში არ არის. როგორც ჩანს, ღვინის ფორმირების სხვადასხვა ეტაპზე ტექნოლოგიური პროცესი სხვადასხვა სიმაღლეზე განლაგებულ ქვევრებს მოითხოვდა, ზოგს გვირგვინამდე მიწაში ჩაფულს, ზოგს კი ნაწილობრივ იატაკის ზედაპირიდან ამოწეულს. ქვევრების ნაწილი ზედაპირზე შემოკირულია, ზოგს კი მუცელზე ირგვლივ სადა რელიეფური ან გრეხილისებური რგოლები შემოუყვება რელიეფური სარტყელები. ზოგიერთ ნიმუშს ყელზე ან გვირგვინზე პირის ირგვლივ სიბრტყეებზე დაკბილული ორნამენტი შემოუყვება. მარნის სამხრეთ კუთხეში მოწყობილი ყოფილა ეგრეთ წოდებული საქაჯავის ტიპის საცნახელი, კვადრატული გეგმის, დუღაბით კარგად ამოშენებული ღრმული, რომელშიც საცნახი ქვა ჩადიოდა ყურძნის დასაცურად. ტკბილის გამოსადენი თიხის მილებით კი წვენი გაცილებით მოზრდილ ალში ჩაედინებოდა დაწერტისათვის. აქედან კი ხის ღარებით ალბათ საჭირო ქვევრებში გადანაწილდებოდა ხოლმე. მარნის ატაკზე დიდი რაოდენობით აღმოჩნდა ღარიანი და ბრტყელი ქიმიანი კრამიტები. ამათგან ზოგიერთი რელიეფური ჯვრების გამოსახულებითაა შემკული. კრამიტების მნიშვნელოვანი ნაწილი მუქ ფირუზისფრადაა მოჭიქული. ამრიგად გადაწყვეტილად ჩაითვალა საკითხი სატრაპეზოს გადახურვის მასალის თაობაზეც. მარნის იატაკის გათხრისას აღმოჩენილი მცირე ზომის კერამიკული ნაწარმიდან საყურადღებო თიხის ჯამის ფრაგმენტებია, რომლების ანგობით შეღებილ შიდაპირებზე ყვითელი, მწვანე და ყავისფერი საღებავით მცენარეული და გეომეტრიული სახეებია გამოყვანილი, უფრო იშვიათად ფრინველის გამოსახულებებიც. შემდეგ კი უფერო ჭიქური აქვთ გადავლებული. აქვე დადასტურდა თხელი, მოყვითალო კეციანი ცალკურა ან ორკურა სასპისების ფრაგმენტები. მათ ნაწილს გოფრირებული მუცლები და მრავლობითი ტალღისებური ნაკაწრებიანი შემკული ხელები ჰქონიათ. მთელი ეს ციხის ჭურჭელი ანალოგებზე დაყრდნობით მეთორმეტე მეცამეტე საუკუნეებით თარიღდება. ამავე სათავსის ატაკზე აღმოჩნდა სპილენძის სამფეხიანი სასანთლე, სპილენძისვე მასალში ჩასმული რკინის მრგვალი კვეთის ღერძით. სატრაპეზოს ჩრდილო-დასავლეთით მიმდებარე ფარცე გაითხარა ორი შედარებით კარგად შემონახული ბერების სადგომის შენაკი. ისინი ფლეთილი ქვითაა ნაგები მეტად სუსტ, თითქმის ტალახისებრ შემკროლზე. მათი ფართი ცერია დაახლოებით 5-3 მეტრზე და მხოლოდ 1.7 მეტრის სიმაღლისაა მიწის ზედაპირიდან. სინამდვილეში ისინი ნახევრად მიწურებია და მიწის სიღრმეში კიდევ 1 მეტრზეა ჩამჯდარი. გადახურული ყოფილა ორქანობიანი მოუჭიქავი კრამიტის საბურველით. ამ ორი შენაკის საგრძელებაზე კიდევ ერთი სამეურნეო სათავსიც ყოფილა მიდგმული, რომელშიც მიწაში ჩადგმული აღმოჩნდა 3 თუ 4 ქვევრის ნაშთი. მიუხედავად იმისა, რომ ძეგლის გამთხლები ამ ოთახს მარანს უწოდებენ, ჩვენ ამ შეფასებას ვერ დავეთანხმებით. ასეთი ქვევრები ერთი ან ორიოდე ჩვენ მრავალი ქართული მონასტრის საცხოვრებელ შენაკებში გვაქვს დადასტურებული და ისინი წყლის ყოველდღიური მარაგისთვის ჩანს გათვალისწინებული. ცხადია გამორიცხული არ არის მაწირა იმ სახის საკვების მარაგის შენახვას ან ცოტაოდენი დღიურად სახარჯე ღვინის შენახვას. ბერები საერო პირთან მგზავსად წყალღვინოსაც ხშირად მიირთმევდნენ ხოლმე. მაგრამ ამის გამო აღნიშნულ სათავსებს პარნებად ვერ ჩავთვლით, მათ საკუთნაოს სახელწოდება უფრო მიესადაგებათ. ამ შენაკების იატაკებზე შემორჩენილ კულტურულ ფენებში ორგანული ნაშთები წარმოდგენილი იყო ცხვრის, ღორის და ქათმის ჯვრებით, აგრეთვე სამკაულად თუ ომულეტად გამოყენებული ორი ნიჟარით. ერთ-ერთ შენაკის იატაკზე აღმოჩნდა ხელსაფქვავი ქვაც. სენაკების ფუნქციონირების და ნანგრევის თანხის დასადგენად განსაკუთრებული მნიშვნელობა შეძინა ამ სათავსების ატაკებზე თავის დროზე მიმოფანტულმა 13-მა ქართულმა სპილენძის მონეტამ. მათგან 3 მოჭრილია გიორგი მესამის მიერ, 5
მეფე თამარის მიერ. სამი ლაშა გიორგის დროინდელია. ორი თამარის ან ლაშასია. ერთიც ლაშას ფულის ნაკალბებია. ამგვარად აღმოჩენილი ფულის ნიშნების მიხედვით სრულიად ცხადია, რომ ამ ნაგებობის სახით საქმე გვაქვს მე-13 საუკუნეების შენაკებთან. ისიც გასაგებია, რომ დაახლოებით 13 საუკუნის დაწყებში მონასტერის დიდი ნგრევა გაჩანაგება გადახდენია თავს, რაც 1225 წელს საქართველოში ჯალედინის ლაშქრობის შედეგი უნდა იყოს. წინამდებ შემთხვევაში დაგრეულ დანახშირებული შენაკების ჩატაგებზე ეს მონეტები გაბრიულად ვერ შემორჩებოდა. ასეთივე სტატიგრაფიულ სიტუაციაში ამ შენაკთა იატაკების გათხრებისას ზუსტად იმავე ეპოქის კერამიკული ნაკეთობების მრავალი ნიმუშის ფრაგმენტი აღმოჩნდა. ამ ნაკეთობათა უმრავლესობას ყველაზე მახლობელი პარალელები ნაქალაქარ დმანისის არქეოლოგიურ მასალებში ეძებნება. მოპოვებული სადა კერამიკა წარმოდგენილია მრავალი ნატეხით კარგად განლექილი, მოყვითალო თიხით ნაკეთი თელკეციანი, ჩინებულად ნახელავე ჭურჭლისა. ერთ-ერთი ასეთი ჭურჭლის თითქმის სრულად აღდგენაც კი მოხერხდა. ამ ცალკურა ჭურჭლის სიმაღლე 15 სანტიმეტრია, ოვალურ განკვეთიანი ყური ვიწროა და მაღალი. კედლის სისქე 4 მმ წარმოადგენდა. ჭურჭელი გარედან კარგად ნაპრიალებია, მუცელზე კი ღრმა კანელიურები დაუყვება. ხელი შემკულია წვეტიანი ჩხირით გამოყვანილი ტალღიანი და სწორი ჰორიზონტული ზოლებით. ანტიკვის ჭურჭელი საქართველოში ძირითადად მე-13-მე-14 საუკუნეში იყო გავრცელებული, თუმცა მისი დამზადება არც მე-13 საუკუნის პირველ მეოთხედშია გამორიცხული. ნაგებობათა ამ ჯგუფში აღმოჩენილი მოჭიქული ჭურჭელი მხოლოდ ანგობირებული, მოხატული და უფეროდ მოჭიქული ეგზემპლარების ფრაგმენტებითაა წარმოდგენილი. ჭიქუქაშა ნახატი მეტწილად ანგობზე ამოღარული ეგრეთ წოდებული სკრაპიტოს ხერხით არის და შემდეგაა გაფერადებული მოჭიქვამდე. თუმცა ზოგიერთი ეგზემპლარზე ფერადი ნახატები მხოლოდ ფუნჯითაა გამოყვანილი. ყოველი ეს ნაკეთობა მე-13-მე-13 საუკუნისთვისაა ტიპიური. ფაიანსის ნაკეთობანი შედარებით ცოტაა, სულ 7 ნატახი, მათ შორის ერთის პლენძის ლუსტრიანის ურევია. დმანისის და განვითარებული შუა საუკუნეების სხვა ქართული ნაკალაქარ მონასტრების ანალოგებით ისინიც კარგად თარიღდება ზუსტად მე-13-მე-13 საუკუნეებით. საკმაოდ ფართომასშტაბიანი არქეოლოგიური გათხრები ჩატარდა მონასტრის დასავლეთ ზღუდეზე, შიგნიდან მიშენებული შენობის უბანზე. ეს მოზრდილი ნაგებობა წაგრძელებულია, სიგრძე 13 მეტრში ადგენს, სიგანე კი 6 მეტრამდე. ამ ნაგებობას ერთადერთი შესასვლელი ჰქონია ჩრდილოეთის კუთხიდან, საკმლის ნიურები კი არ გააჩნია. შემორჩენილი კედლების ზედა ნაწილში მხოლოდ მცირე გასანათებელი ხვრელებია დაფიქსირებული. ყოველი ამას ისიც დაემატა, რომ ჩატარებული გათხრებისას აღმოსავლეთი გრძივი კედლის გასწვრივ ქვითკირით ნაშენი მაღალი ბაგა დადასტურდა. ჩვეულებრივ ასეთი სამკვეთი ბაგა ცხენებისთვის კეთდებოდა ხოლმე. ჩხუბახა საქონელი დაბლა დაწეული თავით, დაბალ ბაგაზე დაკლ საკვებს იღებს და ამრიგად ცხადი გახდა, რომ ეს წაგრძელებული თავის დროზე თაღურა გადახურული სათავსი მონასტრის საჯინიბოს წარმოადგენდა. თუმცა გამორიცხული არ არის, რომ ფუნქციონირების რომელიღაც ეტაპზე იგივე ნაგებობა სხვა დანიშნულებითაც გამოეყენებინათ. საქმე ისაა, რომ ამ ნაგებობაში რამდენიმე წაკვეთული დელი კონუსისებრი მოყალნეობის თონეც აღმოჩნდა. ჩვენ მიერ განვითარებული შუა საუკუნეების საყოფაცხოვრებო სათავსებში არაცხელ დადასტურებული ტიპის აესტი თონეები დაზიანების შემდეგ იქვე ჩადგმული ახალი თონები შეუშლიათ, რაც ამ სათავსის სახაბაზოდ ხანგრძლივად გამოყენებაზე წეწყალებს. ვიდანიდან საჯინიბოს გასათბობად ამ ტიპის ღუმელებს არ გამოიყენებდნენ, ფიქრობთ, რომ ამ სათავს ოდესღაც სახაბაზოდ შეთავსებით იყენებდნენ, ხოლო პურის ცხობისას გამოცემული სიტყვა როგორც ცხენების, ისე მათი მოვლელების ფიცევისაგან დასაცავად გამოიყენებოდა. საჯინიბოს ჩატაკებზე დაფიქსირებული ნივთებიდან გამოირჩევა ნიჟარისებრი ფორმის მოუჭიქავი ჭრაკი, რომლის პარალელები განვითარებული შუა საუკუნეების ქართული არქეოლოგიური ძეგლებიდან მრავლად გაკვეთენია. სათავსის სპეციფიკის გამო აქ ნაკლებად აღმოჩნდა ნატიფად ნაძერწი თიხის ჯამჭურჭელი, თუმცა რამდენიმე შიგნიდან ანგობირებული გრაფიტოს წესით მოხატული მრავალფერად შეღებილი და უფრო მოუჭიქული ჯამი იატაკის დონეზე მაინც დაფიქსირდა, რაც ასევით საკმარისი აიმიჩნევს, რომ ამ საჯინიბოს ინტენსიური ათვისებას მე-13-მე-13 საუკუნეებში ვარაუდობთ. ჩვენ აქ ჩამოთვალეთ გუდარეხის მონასტრის დაარსების თუ მასში სამონასტრო ცხოვრების გაფორჩქმის ხანაში აგებული სათავსების ფუნქციონირების ინტენსიური ფენების შემცველი გათხრების შედეგები. ეს სრულადაც არ მიგანიშნებს იმაზე, რომ გუდარეხის მონასტერში გვიან შუა საუკუნეებში სამონასტრო მოღვაწეობა შეწყვეტილი იყო. ფუნქციონირების ბოლო ეტაპებზე იქ მთავარ ეკლესიაც შეუკეთებიათ, ახალ ნაგებობებიც შეუდგავთ აღნიშნულზე მნიშვნელოვნად სუსტი სამშენებლო მეთოდებით და ძველი შენობების ნაწილებს აღუდგენიათ. შესაბამისად, ასეთი არქეოლოგიური ობიექტების გათხრებისას გვიანი შუა საუკუნეების ნივთები მასალაც გამოვლინდა, მაგრამ არაერთი რაოდენობით და ხარისხისა, როგორც მონასტრის აყვავების ხანაში მოიხმართებოდა.